მეორე ესე იგი გათხოვილი ვარ წერტად ნახევარია თითქმის ყოველ დღე მიწევდა ნერვიულობა მხოლოდ იმიტომ რომ ჩემი გაუთხოვარი მული რომელიც 53 წლისაა საშინლად ეგოისტობს და ყველანაირად ცდილობს სტრესის ქვეშ მომყოფოს ბლანძღავს ცილს მწამებს და ასე შემდეგ სულ სტრესში ვარ ჩემო კარგებო ჩვენი უახლოესი ადამიანები აკეთებენ ხოლმე, აი რომ ნათქვამია რომ ის ადამიანი, რომელსაც ჩვენთვის სტრესი მოაქვს, არის შენი მასწავლებელი. ანუ რანაირად არის მასწავლებელი, ხო? რა ვიცი, შურიანი მული მაგალითად. იმნაირად რომ სანამ შენ არ შეგიძლია შენი თავის დაცვა, მანამდე იქნება ეს სიტყვიერი თუ ენერგეტიკული თავდასხმა შენზე. როდესაც კი სწავლობ პასუხისგაცემას და ადგილზე მისმას ადამიანისას მაშინვე ყველას უკრება იმისი სურვილი რომ შენ შეურაცხყოფა მოგაყენოს დაგამციროს შეგავიწროვოს და ასე შემდეგ ისევ და ისევ ახაც თავდაჯერებულობის პროგრამას გირჩევდით შემდეგ გამარ